Cinesarchono campania politicuri devna zetola jarime bi internet gamotsema porjis ofishi dges partia kartuli otsneba demokrateuli sakartvelos taumjdomaren press konferentsia moatsqo. Manena Kobakhidzem jurnalistebs koalitsiis cinesarchono programats gaatsno. Gamosvis dros Kobakhidze majoritari deputatobis kandidatta shesazlo shetsvlis temasa cheexo. Ძირითადად შეკითხვები ეხებოდა ისევ და ისევ ჯარიმებს მოგხსენებათ აუდიტის სამსახური ითხოვს პირადი ანგარიშებიდან გატანილი თანხების დაბრუნებას ბატონი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან და ასევე კალაძის მხრიდან ასევე შეკითხვები ეხებოდა მაჟორიტარ დეპუტატებს კანდიდატებს იყო თუ არა შესაძლებელი დაუშვათ რომელიმე მათგანის შეცვლა ასევე საუბარია რუსეთ-საქართველოს ომის შედეგებზე და ზოგადად შეფასება აინტერესებდათ აგვისტოს მოვლენების